ყურადღება ბატონიშო ყურადღება. აა ალბათ ყოველას გადაჭარბების გარეშე იქნება ნაფგამი, ალბათ ყოველას ვინც ახლა მისმენს ძალიან კარგად ესმის, რომ ამ ტრიბუნასთან მოსასვლელად ემოციური დისკომფორტის დაძლევა მიწევს. ეს რომ სხვაგვარად იყოს, ალბათ გასაკვირი იქნებოდა. ვინაიდან ამ დარბაზში ვხვდოთა ძალიან დიდმა ჯგუფმა თითი მიაჭირა ღილაკს ორჯერ, ერთხელ კი არა ორჯერ, და პირადად მიიღო მონაწილეობა, პირადად მიიღეთ მონაწილეობა პოლიტიკური ოპონენტის ციხეში ჩასმის ჩემი აზრით. თქვენთვისაც კი ძალიან სამართლიანო გადაწყვეტილებაში. თუმცა ჩემი თქვენგან დასაჭერად გადადებულის დისკომფორტი საერთოდ არაფერი არ არის იმასთან შედარებით, თუ რა დისკომფორტს განიცდის დღეს ჩვენი ხალხი და რას გზნობს ჩვენი ხალხი, რომელიც იძულებულია აი ამ თავყრილობას, დღეს იძულებულია ამ თავყრილობას პარლამენტი უწოდოს, თანაც ისე რომ იწოდეს, რომ ის ყველაფერი რაც აქ ხდება, არ შეესაბამება, არ გამოხატავს, არ ასახავს მათ ნებას, სურვილებს და მისწრაფებებს. მაგრამ ჩემთან მიმართებაში ალბათ ბევრი კითხვა გექნებათ. თქვენ და ვეცდები ნაწილობრივ მე თვითონ გიპასუხოთ. ერთ-ერთი კითხვა, რომელიც ალბათ გაინტერესებს, რატომ ვარ დღეს მე აქ? აქ რატომ ვარ? ერთადერთი ის რის გამოც მე დღეს აქ ვარ ჩვენს მეგობრებთან ერთად, ამ ყველაფერს აქვს ძალიან კაფიო და კონკრეტული ამოცანა. რომ მალე დავტოვო ეს დარბაზი და ამ დარბაზში შეიძლება ცირევადით, შეიძლება ასე ითქვას, შევაწყობოთ არ მიიღოთ, ნაკლებად დაგაფრთხოთ. თუმცა ამ დარბაზის დატოვებას მე ვაპირებ თქვენთან ერთად. მე შემოვედი ამ დარბაზში დღეს ჩვენს მეგობრებთან ერთად, რომ თითოეული თქვენგანი, რაც შეიძლება მალე, აი თითოეული თქვენგანი, ვინც აქ ხართ და ნაკლებ რაღაც ნაწილი აკლია თქვენ შემადგენლობას, სათითაოდ გაგიყვანოთ ამ დარბაზიდან და ამის შემდეგ საზოგადოებას მიეცეს შესაძლებლობა აირჩიოს ნამდვილი პარლამენტი და აირჩიოს ლეგიტიმური ხელისუფლება ზუსტად იმ პროპორციითა და მხარდაჭერით, რომელსაც საზოგადოება გაიმეტებს თქვენთვის და არა ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც საკანონმდებლო ორგანო აქცია ნოტარიალურ კანტორად. დღეს ჩვენს ხელმასწვდომ, აი რა ხალხი და საზოგადოებაც შეხედათ. ბევრი თქვენგანის კი გულის სიღრმეში მეთანხმებით, რასაც საუბრობ, ხშირა, რასაც საუბრობ ჩვენ ოპოზიციონერები. არა თუ კი საჯაროდ ხელონური, ცინიკური პასუხებით გადიხართ ხოლმე ფონს მედიასთან ურთიერთობისას, ეს უაც არ ნიშნავს, რომ თქვენ, როდესაც გულახდილად ესაუბრებით თქვენს უახლოეს მეგობრებს, არაცნობიერებთ, რომ სახელმწიფო არის მიტაცებული. ის რაც თელმა სოფლიო გაიგო უკვე დღეს, სახელმწიფო მიტაცებული არის ერთი ადამიანის მიერ. მომაბეზრებელია, შესაძლებელია ხომ საუბარი ჩემთვისაც, მე არ ფიქრობ, ბიძინა ივანიშვილი არის ის ადამიანი, რომელზეც ხშირად უნდა ვისაუბრო, მაგრამ ეს არის მოცემულობა, რომელიც დღეს გვაქვს. ადამიანი, რომელმაც პოლიციაც, პროკურატურაც, მთავრობაც და თითეული თქვენგანი, აი აქ თითეული თქვენგანი, აქცია მიტაცების ინსტრუმენტად. თქვენ ხომ ჩემზე კარგად იცით, რომ თქვენ არ ეკუთვნით საკუთარ თავს. თქვენ ხომ ჩემზე კარგად იცით, რომ პოლიტიკურად თქვენ კაპიტალი არანაირი არ აგავთ. მე არ ვამბობ იმას, რომ თქვენ ასე გინდოდათ, როდესაც 2012 წლის, არ ვიცი, 1 ოქტომბერს მოხვედით, მაგრამ გინდოდათ თუ არ გინდოდათ, ეს სხვა საკითხია, თქვენ აღმოჩნდით ტყვეობაში და მე როდესაც გიყურებ და გისმენთ ხოლმე, არ მჯერა მეც კი, რომ მარტო შეიძლება ადამიანი ამ ქვეყანაში დაიბადოს, გაიზარდოს და იყოს უსიტყვო მორჩილებაში ოლიგარქი ადამიანის, რომელსაც უბრალოდ ბევრი ფული აქვს და მეტი არაფერი. და თქვენ ხართ დასახსნელი ამ ყეობიდან. მე ძალიან კარგად ვიცით, როგორც ნამდვილ პატრიოტ, საქართველოს მოქალაქეს, რომელსაც უწევს უსამართლო პოლიტიზირებულ პოლიციასთან დაპირისპირება, პროკურორთან და მოსამართლესთან, თქვენს იგივე შიშები
გეშლებათ ხოლმე და ფიქრები. თუ კი გაბედავთ და ხვა განსხვავებულ პოზიციას დააფიქსირებთ, ეს პოლიტიკური პოლიცია ბიძი დაივანიშვილის თქვენს დაგიპირისპირდებათ და სასამართლოს და პროკურატურას. რა არ მომხდარა ასე თქვენ ყოფილ თანაგუნდელებთან მიმართებაში? ეხა საუბრობთ ხოლმე, რომ ვიღაცა არ არის სიტყვის ერთგული. და მე აი პარლამენტში რამდენჯერმე მომეცა შესაძლებლობა თქვენს უახლოეს მეგობართან, პრემიერ-მინისტრთან, აი აქ ის და ბოლოს მახსოვს პოლიტიკური დებატები და საკმაოდ მწვავე დებატები მასთან და ძალიან კარგად მახსოვს წინამოწვევის პარლამენტში, სადამ იმუნიტეტს შემიჩერებდით, როგორ გამალებით იცავდით მათ და ფიზიკურ დაპირისპირებასაც კი არ ერიდებოდით ჩემთან. ბატონი გახარიას გამო და მთელი აპოლოგია ჰქონდათ მიძღვნილი გახარიასადმი სულ რამდენიმე კვირის წინ. და დღეს რასაკეთებთ? დღეს უძღვნით პასკვილებს, მას დებთ მიწაში პოლიტიკურს, აბრალებთ ყველაფერს, რასაც აბრალებთ ნებისმიერს, ვინც უბრალოდ აპროტესტებს თქვენს უმსგავსოებას, ხო? ის ცალკე საკითხია, რაც გუშინ თქვენმა ტელეკომპანია იმედმა მას მიუძღნა და გამოჩნდა, რომ მართაც რამხელა ნეპოტისტური ქსელი ჰქონია ამ ადამიანს. მაგრამ კითხვა მაქვს, ისო დღესაც ყოფილიყო თქვენი პრემიერ-მინისტრი და იძულებული ვარ გამეხადა ის, მე 23 თებერვალს თუ 17 თებერვალს გადამდგარიყო, ნებისმიერი თქვენგანი ხმას ამოიღებდით? ანუ ნებისმიერი თქვენგანი კლავტაშს დაუკრავდით ამ ადამიანს? აი ეს არის თქვენი რეალური პოლიტიკური სახე. და როცა გიყურებთ, არ მიიღოთ ძალიან თუ შეურაცხყოფილად, იმიტომ რომ უბრალოდ არ მინდა წყვილი გაკადროთ. ზოგჯერ შეება საბეჭდილებო თავ თქვენი თავის არსებობისას კი არ გჯერათ. იგივე გააკეთეთ, აბა ბატონ კობახიძესთან დაკავშირებით სულს დაავალეთ და მე ტელეკომპანია იმედმა მოამზადოს სიუჟეტი. ანალოგიური სიუჟეტი გამოვა, რაც მას ბატონ გახარიას გუშინ მიუძღვენით. ამაზე საუბრობთ ოპოზიცია უკანასკნელი 9 წლის განმავლობაში. რომ თქვენ ხართ ადამიანები, რომლებიც შემთხვევით, დროებით, განათლებით აღმოჩნდით ხელისუფლებაში, წარმოადგენთ რაღაცა კლეპტოკრატ ადამიანთა ჯგუფს და წრეს, რომელიც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობას, მომხეწველობით ახართ დაკავებულნი და აი ამ კეთილდღეობას, რომელსაც თქვენ შეიძლება უკეთეს შემთხვევაში თქვენს ნეპოტებს და კიდევ უფრო უკეთეს შემთხვევაში ნათესავებს უდაწილებთ, აი ამ უკანასკნელში კი ბოლომდე დარწმუნებული არავა. მაგრამ რა ხდება ამის მიღმა საქართველოში? მილიარდერი თქვენი უფროსის მართველობის პირობებში საქართველოს თქვენ მოახერხებთ და უმუშევრობით სოფლიოს ათეულში მოაქციეთ. არა წარმატებით, არა პროგრესით, არამედ უმუშევრობით. და ათასობით ადამიანი დღეს ყურზე და წყალზე არის. გაიხედეთ, მიმოიხედეთ გვერდი თქვენს გარშემო. ოჯახი არ არსებობს პრაქტიკულად საქართველოში, რომელიც არ ტოვებს ქვეყანას, ან ერთი წევრი არ ყავს ქვეყნიდან გაშვებული, რომ საბჭო საბადებელი იქიდან გამოუგზავნოს. ოჯახი არ არსებობს, რომელიც არ ფიქრობდეს რომელიმე ერთი წევრის ამ ქვეყნიდან გაშვებას, რომ გადარჩნენ ფიზიკურად. და თქვენ ამ დროს 24 საათი საუბრობთ ოპოზიციაზე და 24 საათი აღმერთებს თქვენს ოლიგარქს. და არც ერთი სიტყვა ასეთასობით საქართველოს გაჭირებულ მოქალაქეზე. მე თქვენ და ბევრი სალაპარაკო ნამდვილად არ ამაკა, ერთი წამით არ ჩათვალოთ, რომ მე თქვენზე გაბრაზებული ვარ. ერთი წამით არ ჩათვალოთ, მიუხედავად იმისა, რომ მართაც როგორც მაუზერიანმა ბოლშევიკებმა მიიღეთ ორჯერ გადაწყვეტილება, იგივე ხდებოდა 30-იან წლებში, როდესაც ხორეტნენ თავიანთ კოლეგებსაც კი. მე თქვენ არ აგიქვანთ როგორც კოლეგებს, როგორც პოლიტიკოსებს. მართლა არ აგიქვანთ, ერთხელაც არ გამჩენია სურვილი თქვენთან ტელედებატებში მოხვედრის, მიუხედავად რომ თქვენ არ აგავთ ამ სურვილს, იმიტომ რაზე უნდა გესაუბროთ, ხახ? რაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ? ამიტომ მე მირჩენია ვისაუბრო საზოგადოებას. ვისაუბრო იმ საზოგადოებას, რომელთანაც ერთად ოპოზიცია ძალიან მალე მიმდინარე წელს დაამარცხებს ამ რეჟიმს. კოალიციურ მართლობაში მოვა და დიახაც მე ასე ვხედავ ამ ქვეყნის განვითარებას. ერთია, რომ კვანჭებიდან ვიხსნათ ქვეყანა ოლიგარქის და მეორეა, რომ ქვეყანა მართლაც იმართოს
ერთობლივად და თქვენი დამაცება როგორც რეჟიმის წარმომადგენლების რომლებიც ხართ კიდევ ერთხელ ამბობ არ არის ჩემი მიზანი თქვენ შევაწყობ ამ საღურებაში ოლიგარქის თუ კი სადმე შემიძლია პატივი დაგდოთ მართლაც აი ეს არის ახლა რასაც ვიტყვი ჩვენი დამარცხება ჩვენი მხრიდან ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება ვიწრო პარტიული ამოცანა და ეს მე მგონი პატივია უკვე თქვენთვის თქვენი დამარცხება უკვე არის ეროვნული ამოცანა თითოეული ჩვენგანის ვინც ოპოზიციაში ვართ მიუხედავად იმისა რომ ცდილობთ ერთმანეთს წავეკიდოთ ამით ვერ ხელებს იშვნეთ ყველა განსაკუთრებით ბატონი ის ოლიგარქი თქვენ ახალთ უახლოეს პერიოდში საერთო მიზნის გარშემო კლავ გამოვნახავთ უნარს რომ ამ მართლაც მავნებელი რეჟიმის წინააღმდეგ გავერთიანდეთ მაგრამ რას ვეუბნებით საზოგადოებას რას ვეუბნებით საზოგადოებას რომელიც იმედის თვალით შეკურებს მე მინდა მიმართო საზოგადოებას ძვირფასო მეგობრებო 100,000-ობით სოციალ-დაუცველ მოქალაქეს მინდა მიმართო რომლებიც მილიარდელი ადამიანის პირობებში სახელმწიფოს მხრიდან ორლარიან დღიურ შემწეობაზე ხართ. მოგვიდა მოგმართოთ საშუალო ფერის წარმომადგენლებს, რომლებიც დანაზოგის გარეშე ხართ, დარჩენილი და სამწუხაროდ აი უმარტივესი ეკონომიკური კრიზისის პირობებშიც კი შეიძლება აღმოჩნდეთ სიღარიბეში. მინდა მიმართო პედაგოგებს, რომლებსაც უმცირესი ხელფასები გაქვთ და არანაირი დაფასება მილიარდერის რეჟიმის მხრიდან. მინდა მიმართო 75,000 სტატუსშეცერებულ სტუდენტს, რომლებიც განათლებას ვეღარ იღებთ იმის გამო, რომ ფული აღარ გაქვთ. მინდა მიმართო 60,000 ბავშვის მშობელს, რომელსაც ყოველდღიურად აუბედურებს კითხვა როგორ გამოყვებო ჩემი შვილი. მინდა მიმართო 80,000 ბავშვის მშობელს კომპიუტერისა და ინტერნეტის არქონის გამო სასკოლო განათლება რომ ვერ მიეცით თქვენს შვილებს. მინდა მიმართო ყველა გაფიცულ საქართველოს მებრძოლ და პირამოკერილ მოქალაქეებს. ძვირფასებო, ჩვენ შეგვიძლია ამ ქვეყანაში მოვიტანოთ კეთილდღეობაც, მოვიტანოთ დოვლათიც, მოვიტანოთ წარმატებაც, მაგრამ ამისათვის საჭირო არის გაერთიანება ანტისახელმწიფოებრივი რეჟიმის წინააღმდეგ. ეს გაერთიანება უნდა შედგეს უახლოეს პირებში, რათა ოქტომბრის თვეში თქვენ უკვე აღარ იყოთ მართვისადავეებთან. ხო მეჭი არ გეპარებათ თავად, როგორც კი 43% ვერ აიღებთ ნახევარი თქვენგანი დატოვებს ქართულოცნებას რა არ დაგიტოვებიათ თუ რა. აი ამ შენობის წინ, როდესაც გაიმართა 1 ნოემბერს დაპრილობა 10,000-ობით საქართველოს მოქალაქის წინაშე, დიახაც მე მოვიხსენ ის სამაჯური, როგორც ძალადობისა და უსამართლობის სიმბოლო და ვაცნობიერებდი რომ შეიძლებოდა მე თავისუფლება შემზღუდოდა. მაგრამ მე ვარჩი ეს დაბიჯი გადამედგა. მე ვარჩი ეს უსამართლობის სიმბოლო სამაჯურის სახით დამეკარგა, ვიდრე ღირსება დამეკარგა. აბა ერთი წამი წარმოიდგინეთ, პარლამენტში თქვენ რო გინდოდა ბოიკოტის გარეშე რო შემოსულიყავით, დააკავებდით თუ არა თქვენს მოწინააღმდეგეს? რა თქმა უნდა, არა, გინდოდათ რომ თავი დამეხარა უსამართლობისთვის, გინდოდათ რომ მეღიარებინა თქვენი უსამართლო ოლიგარქიული რეჟიმი, მაგრამ ვერ ეგირსეთ და ვერ მოესწრებით ამას, იმიტომ რომ პირველივე დღიდან მე ძალიან კარგად ვარ გაცნობიერებული რა ბრძოლაში შემოვედი. ამიტომ იმ დღეს 1 ნოემბერს მე გარეთ ვთქვი, რომ დიახაც უნდა მომიწვინე რა ახლა სათუა ბატონო ირაკლი, ძალიან თქვენ დაიკავოთ ადგილი, რომელიც უბრალოდ არის ტრაგიკული მოვლენა ამ პარლამენტში ჩემის აზრით. რახან აი ეს ადამიანი წარმოადგენს სახეს ჩვენი ხელისუფლების, არანაირი შანსი კი განვითარების არ იქნება. ძვირფასო მეგობრებო, აი ეს ადამიანია, რომელიც ახლა ცდილობს და მას გონია, რომ თქვენზე იმდენად გაბრაზებული ვარო, ციხეში ნამყოფი კაცი, აქ ვდგავარ
თქვენი წესადინეობით და ბოთს რომ მომიტანდით, ამ ბოთს გამოგართებდით და თავში ჩაგატყამდით. ეს შეიძლება მე გამეკეთებია შარშან, თანაც დიდი სიამოვნებით. მაგრამ და ამას დაიმსახურებ, მაგრამ ძალიან კარგად ხა გაწესობიერებული თუ რამძლავაში ვარ მეგობრებთან ერთად. ამიტომ როგორც მე მიხუთავდა სულს ის სამაჯური რომელიც მე მოვიხსენი, აი საზოგადოების დიდ ნაწილს ზუსტად ისე უხუთავს. აი ეს პარლამენტის სულს. ამიტომ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არჩევანი არის ძალიან მარტივი. ეს ადამიანები საუბრობენ ამნისტიაზე, თითქოს გადააქვთ აქცენტი იქი და რის გამო დაიწყო ის ანტისაოკუპაციო აქციები. აი აქ, სადაც ზუიად გამსახურდია ქვეყნის დამოუკიდებლობა გამოაცხადა, რუსი გავრილოვი დეპუტატი რო დააყენეთ და ხალხი აღსვოთდა სპონტანურად. ეხლა ამის მივიწყებას ვცდილობთ და რაღაცა დეტალებზე საუბრობთ. ყველაც იგივეს გააკეთებთ, იგივენაირად მოიქცევით. იგივენაირად მოიქცევთ და სანამ სულში პირი გვიდგას, აუცილებლად იყავით დაწუნებულები, რომ შვიდი პოლიტიკური ცხოვრება არ გექნებათ. ოღონდ ძალიან ცუდად გამოიყურებით, როდესაც გუშინდელ მეგობრებს ღალატობთ, ლანს ღავთ, თათ ღავთ და არც ერთი სიტყვა არ არის. დავუმატეთ 30 წამი დაასრულებინეთ. აცადეთ, აცადეთ დაასრულოს. ჩემო კარგებო, არ გეწინოთ. გულახდილვა, ყვილს კიდევ ერთხელ გამბობ. არ გეთქვით, არ გაკადრებ. არ გთვლით, არ გთვლით იმ ადამიანებად, რომელსაც პასუხი უნდა გავცე. იმიტომ რომ არ გავთ არანაირად სახელმწიფოებრივი არც ერთი იდეა და არც მომონორჩილებაში სიამოვნებით ყოფნა, უბრალოდ პოლიტიკურ კორუფციაში ხარ ჩაფულები. და რომ არ გააკეთოთ ის რაც ოლიგარქს სურს, ბიზნესი აღარ გექნებათ. ეს არის თქვენი უბედურება. მადლობა გამარჯვების სადოლის გამარჯვების. დიდი მადლობა.